Victoria Beckhadze, ეს გახლავთ 15 წლის გოგო, რომელიც მის გორი 2017-ის ტიტულს ატარებს. Მან კულტურის ცენტრში გამართული სილამაზის კონკურსი მოიგო და შესაძლოა გვირგვინის გარდა ბარსელონაში საერთაშორისო სილამაზის კონკურსზე წასასვლელის აგზურის მფლობელიც გახდეს. თუმცა, იქამდე მას კიდევ ერთი დაბრკოლების გადალახვა მოუწევს. ვიქტორიას გარდა სააგენტო ფავორიტის და კულტურის ცენტრის კონკურსზე კიდევ 20 გოგო მონაწილეობდა, ვიცე მის გორი მარიამ ბაბუციძე გახდა. Კონკურსის გამარჯვებულები ორგანიზატორების და ადგილობრივი ერთ-ერთი კაფის წარმომადგენლებისგან დაკომპლექტებულმა ჟიურიმ შეარჩია. Მის გორი წელს პირველად გაიმართა. Gori 2017 gahta. Victoria Beckhadze. Mă gauhti mis gori, namdilat ar movelodebadi, didi matlova qvelas. Gauhti mitse gori 2017, ar movelodi namdilat, ძალიან ბედნიერი ვარ და gaharebuli ვარ და qvelas ძალიან didi madli. Ai ძალიან ახლო ახლოს იყო, იცით, ქულები აი 1, 2, პირველსა და მეორე შორის სულ ერთი ქულა იყო, სხვაობა წარმოიდგინეთ. Რა უბრალოდ დაჯამდა ქულები და ესე გადაწყდა. Ძალიან მთავარი კონკურსი წინ არის მაისში, გაერთიანებული კონკურსი, რომლის გამარჯვებულს ბარსელონაში მიდგა. Midis შემდეგ საერთაშორისო კონკურსზე. Ძალიან სასიამოვნო იყო ეს საღამო ჩემთვის. Ვულოცავ გამარჯვებულს, ნამდვილად დიდი მსახურები და გამარჯვებას და ვუსურებ წარმატებებს.